კოალიცია ქართული ოცნების წევრი კახა კალაძე გორის რაიონის სოფლებში ქვემო ატენის წედისის ბნავისის და ელექტროფიკაციის დასახლების მოსახლეობას შეხვდა მათი პრობლემები მოისმინა და მოსახლეობას ქართული ოცნების სამომავლო გეგმები გააცნო. ადგილობრივების განცხადებით მოსახლეობის დიდი ნაწილი შეხვედრაზე შიშის გამო ვერ მივიდა. ქვემო ატენში ვითარებას გორის საკრებულოს ატენის დეპუტატის სიძე დიტო ჩანჩიევი აგვირდებოდა, რომელიც მოსახლეობის თქმით დილიდან აფრთხილებდა ადგილობრივებს, რომ კოალიციის შეხვედრაზე არ მისულებდნენ. ისეთ რაღაცას არ და ატელი აქეთან ქვენადაკეთ. ძალამაზე. ჩვენ ისეთ რაღაცას არ დაკვირდებით და ვერ გეტყვით და არ გეტყვით, რომელიც არ გაკეთდება და რომელიც არ გაკეთებადია, იმიტომ მთელი ჩვენი ცხოვრება ასე მოვდივართ და ასე ცხოვრობ, ბატონი ბიძინაც ასე ცხოვრობს, რომ რასაც ამბობს, სიტყვა ამ ადამიანისთვის არის უპირველესი, ყველაფერზე მაღლა დგას, იმას გააკეთებს. მისი გაკეთებაც არ შეგვიძლია და რასაც ვერ გავაკეთებთ, იმას კიდევ ერთხელ გავიმეთ, ნამდვილად ვერ დაკვირდებით და არ დაკვირდებით. ამის 95% დაუსაქმებელი აქვს მთელი ახალგაზრდობა. ძალიან პრობლემები და სხვა პრობლემები მაქვს. სხვა, მაგრამ ეხლა ხალხსა ზოგს ეშინიან, ეხლა თქვა სიმართლე. და მე კიდევ რაც ვიძალი მამკლან, მე მამკლან სოფლებში ტრაქტორი არის, რაღაცა მოხლებს. ძალიან ახლებით ვერ გავაკეთებთ ჩვენ აქ.